ქვეყნის არჩევანი საუკუნეების წინ განისაზღვრა და უბრალოდ ჩვენ ახლა ვალდებულებიც ვართ ეს გზა გავაგრძელოთ. ბოლო პერიოდში რაც ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი ჩვენთვის ხილული გახდა, არაერთი სტუდენტი, არაერთი პროფესორი წავიდა ევროპის სხვადასხვა უნივერსიტეტში, მიიღო სულ სხვაგვარი გამოცდილება სწავლების, ვიდრე საქართველოში მიიღებდა ამას და გაუზიარა შემდეგ ეს სწავლების პროცესი, მოგეხსენებათ როგორი მნიშვნელოვანია. ეს ერთი მხარეა, მაგრამ დამოუკიდებელ მოაზროვნე ადამიანად ყოფნა და ქვეყნის მოქალაქედ გრძნობდე თავს. აი ამის ბუნებრივ ჩვევად ქცევა მოდის იქიდან და ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, და ამ გზას არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადაუხვიოთ. უბრალოდ არ უნდა დავუშვათ ეს. იმდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის.